studija. Moge salmebit vadicemul radiom smenelebo žurnalisti Georgi Čogošvili. FM Asori da otk talgazia tveni mimgebebi momartuli sazogado ebriu. Radio susmen dghia studia iqebs mushaobas dghia eterši da vidre stumrebs armogidient, vidre temis shesakheb davicqeb saubars da mogazvit informatsias manamde minda dghevandeli dghe amaglebis dghesasauli miulotso qvela im chvens smenels რომელსაც ეს დღესასწაული მიაჩნია თავის დღესასწაულად. გილოცავთ ყველა შენოზე ფასო რადიო მსმენელებო და ახლა თემა საკმაოდ სერიოზული თემა, მძიმე თემაც ალბათ შეიძლება ასე ითქვას, ვინაიდან ყველას კარგად გვახსოვს ის დიდი ტრაგედია, რომელიც საქართველოს დედაქალაქმა გადაიტანა ერთი წლის წინ, დიახ, ერთი წელიწადი სრულდება 13 ივნისიდან და ჩვენ დღეს დღევანდელ გადაცემას სწორედ ამ თარიღსაც უძღვნით და რაც თავარია გვექნება საუბარი იმის შესახებ თუ რა გაკეთდა, რა კეთდება, როგორ რაოდენობის კომპენსაცია მიიღეს ადამიანებმა, ვის რას უკეთებს სახელმწიფო ერთის სიტყვით. აი ამ თემებზე გვექნება საუბარი. ჩვენთან სტუდიაში სტუმრად არიან თბილისის მერიის ქონების მართვის სააგენტოს უფროსი ბატონი კარლო ლაფერაძე და ვაკის რაიონის გამგებელი ბატონი ნოდარ ტურძელაძე. მოგესალმებით ბატონებო. მოგესალმებით. მადლობას მოგახსენეთ მომწანებისთვის. მაშასე ივნისის 13 ივნისის სტიქია. მისი შედეგების ლიკვიდაცია დღემდე გრძელდება და რა ვითარება გვაქვს დღეს ამის თაობაზე გესაუბრებიან ჩვენი სტუმრები. ჩვენ გვაქვს შეკითხვები ჩვენ სტუმრებთან მონებრივია, მაგრამ როგორც ყოველთვის დღეს თქვენს მოგცემთ საშუალებას, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრებს შეკითხვები დაუსვათ. ამისათვის აი ამ ტელეფონებით უნდა ისარგებლოთ 240-91-92 და 240-92-92. ბატონო კარლო, ბატონო ნოდარ, რა ხდება, რა ვითარება გვაქვს დღეს სტიქის შედეგების ლიკვიდაცია? ვიცით, რომ საბოლოოდ არ დასრულებულა, ძალიან ცოტა რჩება, მაგრამ რა სტადიაში ვართ, რომ მიეწოდოთ ინფორმაცია ჩვენს მსმენელებს? და რა თქმა უნდა, მე სრული ინფორმაცია დაგჭირდება, გავიხსენოთ, ესე იგი, რა თანხა იყო გამოყოფილი, რაზე რამდენი დაიხარჯა, ვინ როგორ არის დაკმაყოფილებული და რა რჩება გასაკეთებელი. ბატონი კარლო იწყებს საუბარს. დიახ, მოგესალმებით ბატონო გოგი, მივესალმებით თქვენს მსმენელებს. გილოცავთ მეც ერთებით მოწვევს დღევანდელ დღესასწაულის და დიდი მადლობა მოწვევისთვის. მე მახსოვს, რომ ჩვენ რამდენიმე თვის წინ ზუსტად ამ ეთერში ვიჯექით და საუბრობდით მიმდინარე პროცესებზე და იქვე ჩვენ მსმენელებს მივეცით პირობა, რომ ჩვენ ამ თემას აუცილებლად კიდევ დაუბრუნდებოდით და სწორედ დრო არის ეხლა, როდესაც ამ თემაზე უნდა ვისაუბროთ, რადგან არის ერთი წლის თავი, არის შეჯამება ამ ყველაფრის და ჩვენ ეს ერთ ინფორმაციას ვიტყვი, რომ ხვალ ქალაქ თბილისის მუნიციპალიტეტის მერია წარადგენს ანგარიშს მათ შორის საზოგადოების წინაშე, სადაც სრულად და სრულყოფილად და დეტალურად აღწერს იმ სალიკვიდაციო ღონისძიებების მიმდინარეობის, დასრულებული ღონისძიებების შესახებ და მიტყვის იმის თაობაზე, თუ რა შრომა და რა ენერგია და როგორი სოლიდარობა იყო მთლიანად მთელი ქვეყნის მიერ ამ სტიქის ლიკვიდაციის ფარგლებში. მე სულ რამდენიმე სიტყვით უბრალოდ აღწერ იმ პროცესებს, რომელიც განვითარდა, ანუ მე გულისხმობ ამ სალიკვიდაციო ღონისძიებებს. მოგეხსენებათ, რომ რეალურად თავისი შინაარსით სტიქიის მასშტაბი ძალიან დიდი იყო. პირველივე დღეებშივე აბსოლუტურად ყველა სტრუქტურა, სახელმწიფო და მათ შორის არასახელმწიფო და არასამთავრობო ორგანიზაციების და მოქალაქეების ჩართული ვიყავით ამ სტიქიის სალიკვიდაციო ღონისძიებებში. პირველივე გაკეთდა აღწერა, მთლიანად აღიწერა საერთოდ თუ რომელ არეალი იყო დატბორვის არეალი, თუ რომელი ოჯახები მოყვნენ ამ დატბორვაში, ამ ოჯახების სულადობა, მათი ქონებების აღწერა, როგორც უძრავი ქონების აღწერა და რიგ შემთხვევაში ეს ქონებები დაურეგისტრებელი და ღია ქონებები იყო და ამათი რეგისტრაციები, მოძრავი ქონებების აღწერები და ასე შემდეგ და მათ შორის ავტომობილები, ამის თაობაზედაც მოგვიანებით მოგახსენებთ. ანუ აბსოლუტურად სრულად პირველივე რიგში აღიწერა ის სტიქიის შედეგები და ამის შემდგომ ქალაქ თბილისის მუნიციპალიტეტის საკრებულო მიიღო ნორმატიული აქტი, წესი, თუ რომელი წესის მიხედვით და რა პირობებით უნდა მომხდარიყო სწორედ აი ამ საცხოვრისით უზრუნველყოფა ამ ოჯახების, რომლებიც დარჩნენ საცხოვრებელი სახლების გარეშე. შევახსენებ ჩვენს მსმენელებს თქვენის ნებართვით, ბატონო კარლო, რომ იმ დღეებშიც და მომდევნო პერიოდშიც არაერთი გადაცემა მიუძღვენით ჩვენ ამ თემას და
როგორც თქვენ ახლა ბრძანებთ, რომ ეს ყველაფერი გაკეთდა ქალაქის ხელმძღვანელობის მიერ, აუცილებლად უნდა აღინიშნოს ისიც, რომ უშუალოდ ამ მოქალაქეებთან, დაზარალებულ ადამიანებთან პირდაპირ შეხებით, მათთან კონსულტაციით, მათთან გაიარეთ აბსოლუტურად ყველა საკითხი მახსოვს და შემდეგ იქნა ეს გადაწყვეტილება მიღებული. საკმაოდ რთულად მიდიოდა ეს პროცესი, ძალიან ისეთი ბევრი საკამათო მომენტი იყო, მაგრამ საბოლოო გადაწყვეტილებამდე მაინც მიხვედით. წესის მიზანი თავიდანვე სამუშაო ვერსია როგორც კი შეიქმნა, წესის მიზანი იყო, რომ ყველა კატეგორიას შეხებოდა ეს წესი. არ დარჩენილიყო არცერთი ოჯახი, რომელიც ამ რეგულაციის გარეთ აღმოჩნდებოდა. ამიტომ ჩვენ სამუშაო ვერსია ამ წესის და აბსოლუტურად ეს წესის მიღება არ ყოფილა ესეთი განცალკევებით და დამოუკიდებლად და ადმინისტრაციულ ორგანოებში და ადმინისტრაციულ შენობებში. ჩვენ შევხვდით ამ მოსახლეობას, ამ მოქალაქეებს, რამდენიმე შეხვედრა გქონდა როგორც მერიაში, ესევე იქ ადგილზე და ასე შემდეგ, და ეს წესი მათთან ერთად შევემუშავეთ და ეს იყო უპრეცედენტო მაგალითი, როდესაც ნორმატიული აქტი, აქტში ჩართულები იყვნენ მოქალაქეები, ეს იყო აბსოლუტურად ღიად და ჩვენ გქონდა შემთხვევები, როდესაც რაღაც მომენტში ისეთი არგუმენტები მოქონდა თვითონ მოქალაქეებს, ისე აღწერდნენ თავიანთ მდგომარეობებს, რომ ამ ყველაფერს ავსახავდით ამ წესში და ცვლილებებს ვაკეთებთ. ანუ საბოლოო სახე დღეს რაც აქვს წეს მიღებული, ეს არის ერთობლივი მუშაობის შედეგი და ვეცადეთ, რომ მაქსიმალურად წესი ყოფილიყო მიახლოებული ყველა ოჯახთან და აბსოლუტურად ყველა ოჯახი ყოფილიყო უზრუნველყოფილი საცხოვრებლად. ამიტომ თელის კატეგორიების განსაზღვრა, როგორც იყო პირველი და მეორე კატეგორია, მოგახსენებათ, რომ ჩვენ ეს უძრავი ქონებები დავყავით ქონებებად, რომლის რეაბილიტაცია და აღდგენა იყო შესაძლებელი და იმ ქონებებად, რომლის რეაბილიტაციას და აღდგენაც არ იყო შესაძლებელი. ადამიანებს მიეცეთ შესაძლებლობა, რომ მათ ქონოდათ ღირსეული საცხოვრებელი სახლი. ჩვენ ექსპერტიზაც ჩავატარეთ და კილომეტრნახევრიან რადიუსში შევაფასებინეთ სამხარაულის ბიუროს ყველაზე მაქსიმალური ღირებულება, თუ რა იქნებოდა იმ შემთხვევაში, თუ მათ მოუწევდათ სახლების შეძენა. და საკმაოდ მაღალი მაჩვენებელი დაიდო. ჩვენ მივეცეთ შესაძლებლობა ამ მოქალაქეებს, რომ ორთვიანი ვადები მივეცეთ, ვადები განუსაზღვრეთ, რომ ანგარიშზე თანხის განთავსების შემდგომ მათ ქონდათ შესაძლებლობა, რომ მოეძებნათ ეს ბინები. უამრავი შემთხვევა იყო, როდესაც თვითონ სამშენებლო კომპანიებმა, დეველოპერებმა გამოთქვეს სული, რომ საშეღავათო ფაში თვითონვე ჩართულიყვნენ ამაში და მონაწილეობა მიიღოთ, და უამრავმა კომპანიებმა გამოთქვეს, რომლებმაც უძრავი ქონება, ეს რაც იყო თვითონ ძირითადი საცხოვრებელი ნაწილი, ელექტროსაქონელი და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი უფასოდ. ჩვენ ამ ყველაფერს ორგანიზება გავწიეთ და დღეს ერთი წლის თავზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ აბსოლუტურად ყველა ოჯახი არის უზრუნველყოფილი საცხოვრისით. ყველა ოჯახს აქვს შეთავაზებები გაკეთებული, ყველა ოჯახს აქვს ფულადიანი ზღაურება მიღებული, ყველა ოჯახს აქვს მიღებული იმ ძირითადი საშუალებების, რომელიც მცირე ნაწილი რაც იყო მოძრავი ქონების ნაწილის 10500 ლარამდე ღირებულების, და ნუ რაც შეეხება მეორე კატეგორიის ნაწილს, ამაზე მე შემდგომ ბატონმდარი უფრო ცლად ისაუბრებს, ეს რეაბილიტაციების უმეტესი ნაწილი დამთავრებულია და ჩვენ მაგაშიდაც კი ისეთი გადაწყვეტლება მივიღეთ, ნოდარ რომ ხარშთაღრიცხვები თვითონ წარმოადგენს ამ თვითონ განსაზღვრეს ის სამუშაოს მოცულობები, რითაც უნდა განხორციელდეს მათი რეაბილიტაცია. ანუ შეგვიძლია ესე რომ ჩვენ სალიკვიდაციო ღონისძიებები პირნათლად შევასრულეთ და ეს ჩვენში არ გულისხმობ მარტო მერიას და მარტო მუნიციპალიტეტს, არამედ ჩვენში გულისხმობ მთლიანად ქვეყანას და მოქალაქეებს და კერძო და დონორ ორგანიზაციებს და აბსოლუტურად ყველა ჩართულობით ჩვენ ეს დავძლიეთ. რასაკვირველია, ვიდრე ბატონო დას გადავცემ სიტყვას, არ შეიძლება მართლაც კიდევ ერთხელ არ გავიხსენოთ ის უანგარო მოქმედება, განსაკუთრებით ჩვენი ახალგაზრდების საყოველთაო აღფრთოვანება გამოიწვია, რა თქმა უნდა, მათმა ჩართულობა, მათმა საქმიანობა, მათმა თავდადება, მოანგარობა, მერციტო, ძალიან ბევრი თბილი და კარგი სიტყვა შეიძლება დღესაც კიდევ ერთხელ თქვა და გავიმეოროთ იმ დღეებში, რაც ითქვა, და არამხოლოდ თბილისში, არამხოლოდ საქართველოში, მართლაც მთელმა მსოფლიომ დაინახა როგორი კარგი თაობა ყავს, როგორი კარგი ახალგაზრდები მოდიან. ბატონ ნოდარს ახლა სიტყვა და თუ შეიძლება გამგეობა რა გააკეთა და რას აკეთებს ამჟამად, თქვენც რომ გითხრათ, ჯერ ასე ზოგადად როგორც ბატონმა კარგონ და შემდეგ უფრო დეტალურად კონკრეტული რამდენიმე შეკითხვა გვაქვს. მოგესალმებით ბატონო გოგი, მივესალმები თქვენს მსმენელს, მადლობას გიხდით მოწვევისთვის. ეს არის ბოლო ერთი წლის განმავლობაში ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი ჩვენი ქალაქისთვის და ჩვენი ქვეყნისთვის. რაც შეეხება კონკრეტულად ვაკის რაიონის გამგეობამ რა გააკეთა ამ ერთი წლის განმავლობაში, დღიდან სტიქიისა
აბსოლუტურად ყველა თანამშრომელი გამგეობის იყო ჩართული ამ საკითხების მოგვარებაში, რა თქმა უნდა. როგორც კი განისაზღვრა, რადგან უკვე ბატონმა კარლომ ისაუბრა, საკრებულოს მიერის წესი, დადგენილება, რომელმაც მოგვცა ჩვენს საშუალება კონკრეტული, ესე ვთქვათ, დახმარებები გაგვეწია დაზარალებული მოსახლეობისათვის, მაშინვე დაიწყო ვაკის რაიონის გამგეობამ აღნიშნული პროგრამის განხორციელება და შესაბამისად დღეის მდგომარეობით უკვე ჩვენ გვაქვს შემდეგი სახის შედეგები. მეორე კატეგორიას, რაც შეეხება კონკრეტულად ამ შემთხვევაში, დაახლოებით 100-მდე სახლს უკვე ჩაუტარდა და უტარდება რეაბილიტაცია. უფრო კონკრეტულად რო გითხრათ, 50-მდე სახლი უკვე სრულად დასრულებულია, დანარჩენზე მიმდინარეობს სარემონტო სამუშაოები. რამ გამოიწვია, თქვა ლოგიკური კითხვა, რომ დაისვას, რომ დღემდე რატომ არ ჩატარდა რემონტები? ამაზე არის პასუხი ის, რომ თითეულ ადამიანს ინდივიდუალურად უდგებით, თითეულ ადამიანს წესის მიხედვით აქვს საშუალება, რომ თვითონ მოძებნოს კონტრაქტორი და თვითონ განახორციელოს სამუშაოები, მაგრამ რა თქმა უნდა, კონტროლი ხორციელდება ჩვენი მხრიდანაც, მუნიციპალური ლაბორატორია ამოწმებს შესაბამის სამუშაოებს, რადგან არამიზნობრივად არ იყოს დახარჯული კონკრეტული თანხები, იმიტომ რომ როგორც ისეთ თქვენ კონტრაქტორებს აქვთ საშუალება, რომ კონკრეტულ თანხებთან დაკავშირებით მიიღონ თავიანთი ფასები დაწერონ და შესაბამისად აუცილებლად უნდა შემოწმდეს ეს საკითხები. ასევე იყო სხვადასხვა შემთხვევები, რომ მეორე კატეგორიაში მყოფი ადამიანები ცდილობდნენ და უნდოდათ რო თქვა კატეგორიაში ეცვალათ. არის ასევე პრობლემატური საკითხები მეორე კატეგორია დაუკანონებელი, ვისაც ჰქონდათ საცხოვრისები, მათ კომპენსაციები მივეცით 8000-დან 10500-მდე. ყველა, აბსოლუტურად ყველა არის დაკმაყოფილებული ამ კუთხით. უბრალოდ ჩვენ თვითონ დასაწყისში, როდესაც განისაზღვრა რაოდენობა, დანართის მიხედვით 28 დაუკანონებელი მესაკუთრე ყავდა, ანუ ვინც ოფიციალურად ფლობდა, ცხოვრობდა საცხოვრიში, მაგრამ არ ქონდა დაკანონებული. აქედან ჩვენმა იურისტებმა მათ გაუწიეს მერიის დახმარებით ასევე სამართლებრივი კონსულტაცია და 28-დან 18-მა დაიკანონა და შესაბამისად ის პროცედურები დაიწყო და განხორციელდა, რაც შეეხება სარემონტო სამუშაოებს. რა თქმა უნდა, რაც შეეხება დანარჩენ 10-ის პროცესი მიმდინარეობს. თქვათ, თუ რომელიმე ოჯახი ვერ მოახერხებს საბოლოოდ დაკანონებას რიგი სხვადასხვა მიზეზების გამო, ეს ნიშნავს იმას, რომ შეიძლება იყოს სტიქი შუაგულში, სადაც აღარ შეიძლება უკვე სამშენებლო სამუშაოების განხორციელება. ამ კუთხითაც ჩვენ ახალ შეთავაზებებს აუცილებლად განხორციელებთ კონკრეტულ დაზარალებულებზე. ამ დროის განმავლობაში განხორციელდა ასევე არაერთი ინფრასტრუქტურული სამუშაო. მაგალითად, გუშინ მიმყოფებოდით სვანიძის ქუჩაზე, სადაც მოეწყო სრულად ახალი სანიაღვრე სისტემა, დაიგო ორფენიანი ასფალტი 3000 კვადრატამდე და შესაბამისად მაქსიმალურად ასევე გაკეთდა რამდენიმე გამაგრებითი კედელი, ასევე წყალმომარაგების სანიაღვრე სისტემების რეაბილიტაცია და ასე შემდეგ. ჩვენ ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად ოპერატიულად, რა თქმა უნდა, სხვა სამუშაო უკვე შესრულებული და ის, როგორც თქვენ აღნიშნეთ, რამდენიმე შემთხვევა, რაც ბოლომდეა მისაყვანი, ისიც ოპერატიულად დავამთავროთ და ჩვენი საზოგადოება იყოს კმაყოფილი. დიდი მადლობა. მოდით რაღაც ჯერ ცოტა ზოგადი მიმოხილვა გვაქვს ამ ერთ კონკრეტულ თემასაც, ცოტა ზოგადად შევეხოთ საუბარი მაქვს ამ შემთხვევაში. ბატონო კარლო, ავტომანქანების თაობაზე იყო პირველ დღესვე გაკეთდა ეს განცხადება, რომ ვისაც დაზღვეული არ ყავთ, მაინც სახელმწიფო შეეცდება, რომ დანაკარგი და ზარალი აგინაზღაროთ. აი, ავტომანქანების კი ბატონო, მოგახსენებთ ჩვენ ამ ნაწილშიდაც, კი რა თქმა უნდა, ამ ნაწილშიდაც ვართ თანმიმდევრულები. ჩვენ პირველივე დღეს თქვით, რომ ჯერ პირველ რიგში საუბარი უნდა იყოს უძრავ ქონებასთან მიმართებით, ანუ იმ საცხოვრებელ სახლთან. ამის შემდგომ აუცილებლად მიმჯერებთ ავტომანქანებზე, ანუ ამ უძრავ ქონებაზე. ეს თქვით და კიდევ დამატებით, ჩვენ თქვით, რომ აუცილებლად შემდგომში მიმჯერებთ მოქირავნეებზე, ანუ იმ ადამიანებზე, ვინც იყვნენ ქირით ცხოვრობდნენ, რაღაც მცირე ფართი ჰქონდათ დაკავებული კერძო მესაკუთრისგან, არც მესაკუთრეები იყვნენ, თუმცა მათ ჰქონდათ რაღაც მოძრავი ქონება. ეს ყველა პირობა შესრულდა. პირველ რიგში ჩვენ გავაკეთეთ ავტომანქანების შესახებ წესი. მე მინდა გითხრათ, რომ 153 ავტომანქანა არის, რომელიც დაზიანდა. ამ ავტომანქანებშიც გავყავით კატეგორიები,
ავტომანქანები, რომლებიც ექვემდებარებოდა აღდგენას და რომელიც არ ექვემდებარებოდა აღდგენას, ანუ ის ავტომანქანებიც კი არ დავტოვეთ ყურადღების მიღმა, რომელიც არ განადგურდა სრულად, მაგრამ დაზიანდა და დაზიანება მიიღო სტიქიის შედეგად. 153-ვე. მსმენელი გველოდება, მოვინიშნო მის კითხვას და შემდეგ გააგრძელო თუ შეიძლება. კი ბატონო. დიახ, გისმენთ, ალო? აბატეთ, გეხმაურებით, ესე იგი, უნდა აღწერა აღნიშნეთ, ჯერ უნდა ჩატარებულიყო კრება და მე ესე იგი რა მოხდა და ამ კრება დარჩა მფიარული და შემდეგ მიიღოთ ღონისძიებები. აბატეთ, მეორე შეკითხვა ერთი ეს არის, რომ გამოგზანდა ბატონი ვიცინა და ერთი ჭირი მარგებელიაო განაცხადა იმ დღეებში. და მესამე ძალიან მაინტერესებს გამცეთ პასუხი, რატომ არის ტაბუდადებული ეს თემა, რომ ბიზნეს კონტროლირება ტერიტორიაზე აბრეშუმის ქარხანაზე მეორე მესამე დღეს კაცი შეფხმა შეჭამა კაცი. ამაზე არავინ სიტყვას არ იღებს. გამაგებინეთ, ის კაცი პატრონი არ ყავდა, არ იყო ქართველი თუ აი რა მდგომარეობაში ვართ დღეს და რას მეტყვით ამის შესახებ. დიდი მადლობა რომ დაგვირეკეთ, ქალბატონო. ცოტა გაუგებარი კი იყო ეს რატო არ უნდა შეკრებილიყო და რატო არ უნდა კარგით მე. არა, კრება დარჩა მხიარული და ან მეუღებელი ან კრებას რას ეძახიან ამ შემთხვევაში არ ვიცი. აი რო შეიკრიბეთ და რო არა, მე შემიძლია ქალბატონს უთხრა რომ მეს აღწერაში ჩართული იყო პოლიტიკა და განსახლების სამინისტრო, ანუ განსახლების კუთხით აღწერაში იყო ქონების მართვის სააგენტო ჩართული, აღწერაში იყო წითელი ჯვარი ჩართული, აღწერაში იყო გეოგრაფიკი ჩართული, ანუ აღწერა და შეკრებაში, ნუ არ ვიცი ალბათ რა იგულისხმება, ქალბატონო, მე თუ შესაძლებლობა იქნება ამას დააზუსტოს, მაგრამ აღწერა არ ნიშნავს იმას, რომ აღწერეთ თუ სად რა და როგორ დაზიანდა. ანუ პირველ რიგში თუ ამას ჩვენ არ გავაკეთებით, არ აღწერეთ. შესაბამისად, არც მასშტაბი გვეცოდინებოდა, არც მოცულობა გვეცოდინებოდა და ნუ ეს ისეთი კითხვაა, რომ ეს კითხვა არასდროს არავის არ დაუსვას, რომ რატო ჩაატარეთ ხიარულება? რატო ჩაატარეთ აღწერა? რატო დარჩა მხიარულება? რა შუაში მხიარულება მაინც არ გავიგე? მხიარულება ცოტა ის არის უადგილო ანამდე. შეიძლება უადგილო შეიძლება ჩაითვალოს, იმიტომ რომ ეს იყო ძალიან დიდი ტრაგედია, რომელიც ჩვენს ქალაქს დაატყდა თავს და ჩვენ არავის არ მომხიარულია ნამდვილად. და ეს მამას ესე ვამბობთ ხოლმე, რომ ეს არის ერთი წლის თავი სწორედ იმ მოვლენებიდან და ჩვენ გვყავს 21 და გარდაცვლილი და ორი დაკარგული და ეს იყო ძალიან დიდი უბედურება და ეს იყო კატასტროფა. რა თქმა უნდა. რაც შეეხება იმ ნაწესს, რომ მე დავასრულო და მოდი თუგნებოთ ქალბატონის კითხვას კიდევ უპასუხებ, იქ დასვა კითხვა, რომ იმ ბატონის, რომელიც შემდგომ სტიქიის შემდეგ დღეს შეეწირა კიდევ ამ პროცესს. მე მინდა გითხრათ, რომ ამ ოჯახთან ჩვენ გვაქვს ინტენსიური კონტაქტი, ჩვენ პირველივე დღეებში ამ ფაქტის დადგომიდანვე ჩავერთეთ, აბსოლუტურად ყველა ხარჯი გაღებული იქნა სახელმწიფოს მიერ და გარდა ამისა, ფულადი ანაზღაურებაც გადაეცა მის ოჯახის წევს, ამ შემთხვევაში მეუღლეს. თუმცა მას ხავდა კიდევ ძმა, ძმისშვილი, ჩვენ მათაც ვეკონტაქტეთ, ამიტომ უბრალოდ თუ ქალბატონი იმას გულისხმობს, რომ რატომ ვართ ამაზე ჩუმად, კი არის მთელი რიგი საკითხები, რომელიც ესე ეხება ოჯახის წევრებს, გარდაცვლილი ოჯახის წევრებს და რის შემთხვევაში ეს გარდაცვლილი ოჯახის წევრები ამ საკითხზე ჩუმად არიან და ამიტომ ჩვენც არ ვთვლით საჭიროთ, რომ ვთქვათ ეს გამოვიტანოთ, გავაშუქოთ და ვთქვათ, რომ აი მაგრამ უყურადღებოთ არავინ არ დაჩვენა. რა თქმა უნდა, ამიტომ მე ამ ქალბატონის დასმული კითხვა ამ სმენელს ესმის და მე მინდა რომ სმენელს გასაგონათ ვთქვა და მოჩვენეს ამ ქალბატონსაც უთხრა, რომ არა ქალბატონო, ეს ბატონი და მისი ოჯახი უყურადღებოთ სახელმწიფოს ხრიდან არ დარჩენ. რა გავაკეთეთ? კი ბატონო, ბევრი გავაკეთეთ და ეს შეიძლება მე ინფორმაცია გამოითხოვოს ამ ქალბატონ და მიიღოს ესე საჯარო თამას ამტყვით. მაგრამ კიდევ გველოდება უკაც რაღაც მოვინიშნა კიდე. მე გისმენთ, ალო? გამარჯობა. გამარჯობა. რადიოს მოცილი თან ჩაუწეთ. გისმენთ ქალბატონო, გამარჯობა. რაც ეს წყალდიდობა იყო. ჩვენი უბანი იყო გაჩიშული. ალო. დიახ, გისმენთ, გისმენთ. ჩვენი უბანი იყო გაჩიშული, საერთოდ შუქები გაჩიშული იყო. რომელი უბანი? ხო, და ისე რომ არაფერი გაგვიგია. მეორე დღესაც არ იყო შუქი და მე ახლობელმა დამირეკა, რომ წყალდიდობა მოხდა და რა დონეზე და რა, არც ეს ვერ გავიგეთ და სადაა 12 საათზე მოვიდა შუქი და ჩახსნა ტელევიზორი. там нахер расана хавертма вашуровскит хода маяс рокунда гадасна ахла цина цирас дех маяса тиас эсеки су тавит манамде ахла фрагментებით რაღაცა და მაინც რო ვერ გაიგებ ადამიანი რა მოხდა
და სულ თავიდან დასაწყისიდან რა დაიწყო წყალდიდობა და სულ ბოლომდე და რა იყო და როგორ იყო და რა დღეში ჟურნალისტები იყვნენ და რა იყო ეს ყველაფერი რა თქმა უნდა მაიამ სამსათიანი გადაცემა გააკეთა. გასაგებია ჩვენთან რა კითხვა გაქვთ ქალბატონო, ჩვენ სტუმრებთან რა შეკითხვა გაქვთ? ჩვენ შეკითხვებთან სტუმრებთან შეკითხვა მაქვს რომ ესე იგი რაც გადაღებული იყო ყველა იყო რუსთავი ორზე. რუსთავი ორი, რუსთავი ორი, რუსთავი ორი, არც ერთი არხი არ აშუქებდა ღამიდან მდგომარეობას. არც ერთი და მე მოკლედ აი არ მიძინია რომ ესე იგი თვალაწინ დავინახე მთელი ის რაც მომხდა. გასაგებია. კი ბატონო, დიდი მადლობა რუსთავი ორს ნამდვილად შეუძლია ამისი ჩვენება და ყველაფრის და მოჩვენება ყველაფრის თვითონ არის ყველაფერი, მაგრამ სრული პასუხისმგებლობით შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენ აგრეთვე სტიქის ზონაში იმყოფება ტელევიზია, ჩვენი ტელევიზიის და რადიო შენობა და პირველი იქ სწორედ ჩვენ თანამშრომლები გავიდნენ, სწორედ მათ გადაიღეს კადრები, სწორედ მათი გადაღებული კადრები გავრცელდა. ამას ძალიან იულად შეუძლია მიაწეროს სხვა კონ აღარ ვიტყვი სახელებს და გვარებს, მაგრამ შეუძლიათ მიაწერონ ეს ვითომ მათი გადაღებული იყო და ვითომ ისინი იყვნენ ეპიცენტრში. ამასაც არ აქვს დიდი მნიშვნელობა. თავარი ამ შემთხვევაში სულ სხვა რამეა, რის თაობაზე ბატონი კარლოს ბრძანებდა და ბატონი ნოდარის, ჩვენ ადამიანები დავკარგეთ, ჩვენ დიდი ტრაგედია გადავიტანეთ და როგორ რამდენად მობილიზებული იყო, როგორ შეხვდა ამას ქალაქი, გამგებელი და მისი მოადგილე მივიდა და იქ გალახა თანამშრომლები, მაცხოვრებლები თუ პირიქით მიეხმარა, შეადარეთ ეგ, ჩვენ თვითონ აწონეთ, დაწონეთ და ვინ რა გააკეთა და როგორ გააკეთა. ჩვენი სტუმრების საუბრიდანაც შეგიძლიათ ამის დასკვნის გაკეთება და ნუ არის სხვადასხვა ტელევიზიებიდან როგორ ძნებათ ეს თქვენი ნება, ჩვენო თვითფასო მსმენელებო, ჩვენ გაძვით ინფორმაციას განჯისათვის, ჩვენ გაძვით ინფორმაციას იმისათვის, რომ მიგვაჩნია რომ ეს საჭირო ამის გაკეთება და დანარჩენი თქვენ უნდა განსაჯოთ ვინ რა და როგორ გააკეთა, შეფასება თქვენთვის მოგვინდია. კი ბატონო, თუ შეიძლება გავაგრძელოთ, უგელოდება მსმენელი? ა ბოდიშ სტუმრებთან კიდევ უგელოდება მსმენელი. გისმენთ? ალო, მოგესალმებით. გამარჯობა. ძალიან საინტერესო თემა გაქვთ შემოტანილი და მომნებდა მიხარია, იმიტომ რომ მართლა დაინტერესებული ვარ ამით. ნათელში ამყოფოს ერთმა იმათი სულები, ვინც აღარ არიან ცოცხლებში და მაშინ დაიღუპნენ და ასეთი შეკითხვა მაქვს. აი ეს ხიდი იოსებიძის, ეს სვანიძის ქუჩიდან რომ მივდიოდით და აი ხიდი დავდიოდით სასაფლაოზე, ის ხიდი თუ აღდგა, ან თუ აღდგება? აი ეს შეკითხვა მაქვს. გასაგებია. აუცილებლად გიპასუხებ ჩვენი სტუმრები. კი ბატონო, უპასუხოთ ქალბატონს თქვენი ნებართვით. ესე იგი, რაც შეეხება ამ კონკრეტულ საკითხს, დაახლოებით 10 დღეში უკვე იწყება კალაპოტის ფორმირება, ანუ სვანიძის ქუჩაზე, არა მარტო სვანიძის ქუჩაზე, ასევე წყნეთის ხევშიც. და კალაპოტის ფორმირების შემდეგ, ანუ მდინარეს ესრულება კალაპოტი, ამის შემდეგ უკვე იქნება შემდგომი ინფრასტრუქტურული სამუშაოების განხორციელება შესაძლებელი. ჩვენ აქტიური კომუნიკაცია გვაქვს და გვექნება ყოველთვის ადგილობრივ მაცხოვრებლებთან და შესაბამისად მათი მოთხოვნებიდან გამომდინარე და ჩვენი შესაძლებლობიდან და ანუ ფინანსებიდან, ყველაფრიდან გამომდინარე, ყველაფერს აღვადგენთ და გავაკეთებთ როგორც საჭიროა ის. ბატონი ნოდარ ტურძილაძე პასუხობდა თქალბატონო, ვაკის რაიონის გამგებელი, ასევე ჩვენთან სტუმრადა თბილისის მერიის ქონების მართვის სააგენტოს უფროსი ბატონი კარლო ლაფერაძე. ამ შეხსენებას ვაკეთებ იმისათვის, რომ ჩვენი გადაცემის ნახევარი უკვე გასულია, შეიძლება მსმენელები გვიან ჩაგვერთან და მინდა სტუმრების თაობაზე დამატებით მოგაწოდოთ ეს ინფორმაცია. მაშას ბატონი კარლო ლაფერაძე და ბატონი ნოდარ ტურძილაძე სტუმრობენ ღია სტუდიას. თუ შეკითხვები გექნებათ ჩვენ სტუმრებთან, ტელეფონები ჩართულია 240-91-92 და კიდევ ერთი შეხსენება ჩვენ ვართ ახლა ღია ეთერში, მაგრამ გადაცემა იწერება და მისი განმეორებით მოსმენის სურვილი თუ გექნებათ, ეს შეგიძლიათ ნებისმიერ დროს გააკეთოთ, თუ კი შეხვალთ ჩვენს ვებგვერდზე, რომლის მისამართია radio1.gr. radio1.gr. ბატონო კარლო, შეგაწყვეტინეთ საუბარი მსმენელის ზარის გამო და თუ შეიძლება გავაგრძელოთ ისე ვისთემ, არა კიდევ უგელოდება უბრალოდ. კიდევ უგელოდება მსმენელი. გისმენთ? ალო. მოგემართ. კარგია რომ მოხდა ამ ყოველფრის ანაზღაურება ჟარალის მანქანებზე იყო საუბარი, მაგრამ აქ ჯერ და ოღონდ არ დაგვისრულებია ჯერ.
გისმენთ, გისმენთ ქალბატონო. ამ ადამიანებმა ძალიან დიდი შოკი გამოიარეს ახალგაზრდებმა ბავშვებმა. ანუ თუ არის ინდივიდუალური მიდგომა ყველასა და თუ ზრუნავს სახელმწიფო მათ ფსიქოლოგიურ მდგომარეობაზე. დიდი მადლობა. გველოდება კიდევ ერთი მსმენელი. ალო, გისმენთ. გამარჯობა. გაგიმარჯოთ. მე მაინტერესებს რა ესა 2015 წელს აი ივნისში ბატონმა მერმა გამოაცხადა სარეაკლიაციო ზონა დინარე ვერეს ხეობა. და მე მაინტერესებდა თქვენი სტუმრებისგან კონკრეტულად მითხანს აი საიდან რა პერიმეტრებში რა რადიუსზე აი ეს ადგილები გვითხრან ზუსტი. გასაგებია კი ბატონო, კი ბატონო, გიპასუხოთ, მადლობა ჩვენს მსმენელებს. ბატონო კარო, მოდი დავასრულოთ, თუ შეიძლება მე ყველა შეგვიფო მონიტორინგი მაქვს. მანქანებზე საუბრობდით და ხო, ავტომანქანებს, ავტომანქანების რა შეიძლება 53-ია, აღნიშნე კიდე ერთი მეორე პრო 53 ავტომანქანა იყო. სტეკის შედეგად დაზიანებული, რიგ შემთხვევაში განადგურებული იყო ავტომანქანები. ჩვენ ამის თაობაზეც მივიღეთ წესი, ამის თაობაზეც უზრუნველყავით ამ პრობლემის მოგვარება და დღეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს პრობლემა უკვე მილევად რეჟიმშია. აბსოლუტურად ყველა ავტომანქანის მესაკუთრე მიცის, რომ მას იზიანი რაც მიადგას, იგი შედეგად აღუნაზღაურდება სრულად. გასაგებია, მადლობა. კონკრეტულ კითხვებსაც უპასუხოთ ჩვენი მსმენელების ხიდან დაკავშირებით. ბატონო დარმა უკვე უპასუხა. ბატონო დარ, მე დავამატებ თუ შეიძლება ერთ შეკითხვას. აი თქვენ კი ბრძანეთ უკვე, მაგრამ ცოტა უფრო დეტალურად ეს ინფორმაცია ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია. არა მხოლოდ ხიდი, აი ეს კალაპოტის გამაგრებითი სამუშაოებით უტარდება და რა მასშტაბის არის და როგორია ჩართულობა თქვენი ამ შემთხვევაში გამგეობის და მერიის? აი სწორედ ეს ახსენე წერენ, რომ კალაპოტის ფორმირების სამუშაოებში იგულისხმება ზუსტად გამაგრებების და შესაბამისი ინფრასტრუქტურული სამუშაოების. მაგრამ ამას აკეთებს ჩატარება, ამას აკეთებს მერიის კეთილმოწყობის. ა მერიის კეთილმოწყობის სამუშაოები. დაკვეთით შესაბამისად ის კონტრაქტორი, ვინც იქნება გამარჯვებული. და როდის ფარდება ეს სამუშაოები? რა მასშტაბის არის? დიდი მასშტაბის არის, რა თქმა უნდა, კალაპოტის ფორმირება. ზუსტი ვადები არ ვიცი, მაგრამ რამდენიმე თვეში აუცილებლად ამ წელში დასრულდება. გასაგებია, მადლობა. შემდეგი შეკითხვა ასევე ჩვენი მსმენელის, ბატონო კარლო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. გარდა მატერიალური ზარალის ანაზღაურებისა, თუ იყო ამის საჭიროება ან ახლაც თუ არის და რაღაც ფსიქოლოგიური რეაბილიტაცია ჭირდებოდა ვინმე სამხრივ? ბატონო, თუ მოგახსენებთ ამის თაობაზე, მალევე პირველივე დღეებშივე დონორმა ორგანიზაციებმა გამოითხოვეს არასრულწლოვანების სია, აღწერილი იქნა ეს არასრულწლოვანები და ამ სიის მიხედვით მათმა ამ მოზარდებს ჩაუტარეს როგორც ფსიქოლოგიური დახმარება, ესევე უზრუნველყოს, რომ ესენი გაიყვანათ ქალაქ გარეთ, განერიდებინათ ამ სიტუაციისთვის და მეტნაკლებად როგორც დასვენება, ესევე რეაბილიტაციის კურსები ჩაეტარებინათ მისთვის. ამიტომ მე მინდა ვთქვა, რომ ის, რაზეც ახლა ჩვენ ვისაუბრეთ, პირველ ნაწილზე ის იყო ის ჩამონათვალი კონკრეტიზაცია, რაც ეხებოდა საცხოვრებელ სახლებს, რომელიც ისეთი აქტიური და მტკივნეული იყო და რაც გაკეთდა მუნიციპალიტეტის მიერ. თუმცა ჩვენ ვიმეორებ, რომ უამრავი ორგანიზაციამ გამოხატა გვერდში დგომა და მინდა გითხრათ, რომ მაგალითი სახით მოიყვან, რომ ბანკების ასოციაციამ გამოითხოვა ამ პირების მონაცემები და ადამიანების უმეტესობას რიგ შემთხვევაში ჩამოეწერათ სესხები, რიგ შემთხვევაში გადაუვადდათ, გააჩნია ეს რა პრობლემებთან იყო დაკავშირებული. ამავე დროს ჩვენ უზრუნველყავით აი ამ დაზარალებული ოჯახში მაცხოვრებელი სტუდენტებისათვის დაფინანსება და ეს დაფინანსება იყო ყველა ეტაპზე, ანუ განათლების ყველა საფეხურზე განხორციელდა ამის დაფინანსება. ამიტომ სტიკი დაზარალებული მეწარმეებისთვის განისაზღვრა საგადასახადო შეღავათები და განისაზღვრა IAP-ის სესხის პროგრამა. ანუ ეს არ ყოფილა რაღაცა ესეთი მხოლოდ ერთი ქმედება, ეს არ ყოფილა რაღაცა წესის ჩარჩოში ჩასმული წესი, იყო ერთი, რომელიც ეხებოდა უძრავ ქონებას და საცხოვრის უზრუნველყოფას, მაგრამ წესის გარეშე უამრავი ნაბიჯები გადაიდგა. მე ვისარგებლებ თქვენი ეთერით და აბსოლუტურად ყველა ადამიანს, ვინც ამაში იყო ჩართული, ფიზიკურად, ფინანსურად, მნიშვნელობა არ აქვს ფინანსების მოცულობას, საერთაშორისო ორგანიზაციებს, დონორ ორგანიზაციებს, საზღვარგარეთ მცხოვრებ, უცხოეთში მცხოვრებ ქართველებს, რომლებმაც კასაუცარი გუგვერდში დგომა გამოავლინეს ამ სტიკის მიმართ, აბსოლუტურად ყველა ადამიანს და მათ შორის
თბილისის მერის თანამშრომლებს ამ თლიან სისტემის და აბსოლუტურად ჩვენს ქვეყანაში არსებულ ყველა მაცხოვრებას, რომელიც აქ მოვიდა გულითადად და ეხა ჩვენ აი აქ მე პრეზენტაციის ნაწილიდან სურათი მიდევს წინ, სადაც მართლაც ჩანს სოლიდარობის უპროცენტო მაგალითი და ეს სურათი ეთერში რამდენჯერმე და ალბათ ეს არის ნიშანი იმის, რომ აი ჩვენ ამდენად ერთიანები და სოლიდარული ვართ სწორედ აი ესეთ პრობლემების წინაშე. ჩვენ ახლა ეს დარჩენილი ნაწილი მინდა დავუთმო, რას ვაკეთებთ, უკაცრავად თუ კითხებია კიდევ დარჩენილი. ხო, ვიდრე ამ დარჩენილ შევეხებით, მანამდე კონკრეტული კითხვა იყო სარეკრეციო ზონასთან დაკავშირებით, საიდან სადამდე რა მასშტაბის და რა მერმა გააკეთა განაცხადი თუ შეიძლება. კი, მე კი ბატონო, მაგისტრობა და წვითყვით, ეს არის ჩვენი სამომავლო გეგმები, გეგმა, რომლის პროცესი უკვე დაწყებული გვაქვს. ჩვენ მდინარე ვერის ხეობის საერთოდ, ანუ რაც არის ეს მდინარე ვერის ხეობა, როგორც მოყოლებული სვანეთის ქუჩიდან წნეთის ხევში და ამ შემდეგ თლიანად ხეობაში მუშაობთ ხეობის კონცეფციაზე. ანუ რა უნდა იყოს და როგორ უნდა განვითარდეს ეს ხეობა. ანუ ის ნაწილი ზონა, სადაც უკვე მოგიხსენებათ და გეტყვით, რომ სამთავრობო კომისიის მიერ განისაზღვრა ზონა, რომელსაც დაერქვა სტიქიური უბედურების ზონა, რაც იმას ნიშნავს, რომ იქ ადამიანის სიცოცხლე არ შეიძლება, ამიტომ ეს ამ ტერიტორიებს ვანვითარებთ აბსოლუტურად სხვა მიმართულებით და იქნება ახალი კონცეფცია და ახალი მიდგომა ვერის ხეობის მიმართ. და ამას ექნება, რა თქმა უნდა, ყველაზე დიდი დატვირთვა მოვა, რომ ამ ექნება რეკრეაციული ფუნქცია. ვინ მუშაობს ამ შესაბამისი გენგეგმის, ჯგუფები, ამაში ჩართულები არიან ესევე უცხოური ორგანიზაციები, რომელსაც ამ მიმართულებით დიდი გამოცდილება აქვთ და აი ბატონმა ნოდარმა რაც ახსენა, რომ ვერის ხეობის კალაპოტის აბსოლუტურად მოდერნიზება ხდება. აბსოლუტურად ისეთი სტანდარტი ხდება ვერის კალაპოტის აღდგენა, რომ მოსაფრთხოება იყოს მინიმუმამდე, ფაქტიურად ნოლამდე დაყვანილი და მთლიანად ეს ხეობა განვითარდეს ახალი სიცოცხლით. ეს არ არის ადგილი და ზონა, რომელიც უნდა დაიხუროს და რაღაც. ეს არის ადგილი, რომელსაც აბსოლუტურად ახალი კონცეფციით უნდა განვითარდეს ეს ნაწილი და ყველაზე მნიშვნელოვანი და საინტერესო რაც არის და რაც იყო მერის წინა საარჩევნო დაპირება და ჩვენი პროგრამის უმთავრესი ნაწილი, ეს არის რეკრეაციული ზონების მომატება, გაზრდა და განვითარება დედაქალაქის საზღვრებში და სწორედ ეს იქნება ძირითადად დატვირთვა აი ამ ვერის ხეობის. ამასთან დაკავშირებით ბატონო დარს ხომონდ რამის დამატება. ბატონო დარ. პრინციპში ესე ამომწურავად ისაუბრა ბატონო კარლომ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი როდის და როდის ძალიან მალე. ძალიან მალე, სუსტი კონკრეტული თარიღების დასახელება დღეს ეთერში გაგვიჭირდება. კარგი, დასაგებია, მაშინ იმ თემებსაც შევეხოთ, რისთავობაზე ბატონ კარლოს უნდა და ახლა ინფორმაციის მოწოდება, მართლაც ეს ამჟამად დღეს ეს არის მნიშვნელოვანი, რა დარჩა გასაკეთებელი და როგორ მუშაობთ ამ მიმართულებით. კი ბატონო, ანუ ძირითადი ინფრასტრუქტურა, რომელიც იყო პირველივე დღეებში მოშლილი და აბსოლუტურად ეს გზები ეს აღდგენილია უკვე, ეხლა საუბარი მიდის სამადლო ახალდაბის გზის ნოდარ დამაკავშირებელი გზის პროექტირებაზე, ის წყლეთი ბეთანიის, ანუ მოგეხსენებათ, რომ ეს ზონა გარდა იმისა, რომ ჩამოიშალა და ამ გზის ისტორია იმახსოვრება ჩვენ მსმენელებს, რომ ეს გზა ყოველთვის პრობლემური გზა იყო და ყოველთვის იყო სტიქიის ქვეშ, რიგ შემთხვევაში ხო რა თქმა უნდა ხდებოდა გაცმენით სამუშაოები, მაგრამ აბსოლუტურად ალტერნატიულ გზაზე არის საუბარი, უფრო უკეთეს და გაუმჯობესებულ გზაზე არის საუბარი. ჩვენ არ ვამთავრებთ და იმის ფონზე, რომ ჩვენ თქვათ ოჯახები უზრუნველყავით და მათ ალტერნატიული და უკეთეს და გაუმჯობესებული საცხოვრებელი გარემო აქვთ, ჩვენ აბსოლუტურად ფიქრობთ აი ამ დიდი ინფრასტრუქტურის განვითარებაზე და ამაში ჩართული არის გარემოს ეროვნული სააგენტო, რომელიც საერთოდ ახორციელებს აი ამ ჰიდრომეტეოროლოგიურ ღონისძიებებს, ჩართულია ინფრასტრუქტურის სამინისტრო, ჩართული არის მსოფლიო ბანკი, დონორი ორგანიზაციები, რომ ეს ხეობის ნაწილი განვავითაროთ ახალი კონცეფციით და ახალი სიცოცხლე გავაჩინოთ ამ ნაწილში. კიდევ გველოდება მსმენელი ბატონება, მოვისმინოთ კითხვა. ალო, გისმენთ? გამარჯობა. გამარჯობა. მე ერთ-ერთი დაზარალებულის ოჯახის ნათესავი ვარ და უბრალოდ ეხა გვარსად დავასახელებ, იმიტომ რომ ახლა მაქვს იმას გამოკვლევა მოსილება. მე ვიცი, რომ ხალხი არის ძალიან კმაყოფილი, ძალიან აი დაკმაყოფილებული, იმაზე მეტიც კი ვიდრე ელოდა ხალხი. და ასეთი პათოსის ზარები რო არის, ეს რაღაც ისეთ ცოტა მეტი რო გაასაჯაროონ ამ ხალხმა თავიანთი გაკეთებული საქმე, უზარმაზარი საქმე გაკეთდა. ხალხი, ესე იგი, მე ხა არ მინდა ვინმე შეურაცხყოფა მივახენო, მაგრამ ზოგიერთ იმასაც იძახის, რომ კიდე კაი რომ მოხდა და აყვავდა ხალხი იმდენი და ისეთი თანხები გადაუხადა. ამას ვინ ამბობს თვითონ ვინც დაზარალდა ესეთ? აა, გასაგებია. მადლობა, დიდი მადლობა ქალბატონო ზარისთვის. კიდევ გველოდება მსმენელი. ალო, გისმენთ?
მოგესალმებით გენცა. გამარჯობა. მე მინდა ერთი ამბავი გიცხრათ, რომ პირველ კვარტალში, ვაჟა-ფშაველას პირველ კვარტალში ცხოვრობ. შესანიშნავად გაგედა გაზონები, კალათბურთის მოედანი, იქ საყდენი კედელი და კაციშვილმა არ იცის, რომ იქ გაკეთდა ეს. კაციშვილმა არ იცის და ერთი ტროტუარი გააკეთეს, რუსთავი ორმა ხუჯერ აჩვენა, თავი სააკაშვილი და ყველაფერი და მეტი ინფორმაცია არის საჭირო, მეტი გამოსვლა ტელევიზიაში, რომ გაიგო სამ ხალხმა, რომ ნამდვილად კეთდება, ესე კი არა, ფახი ფოხით, ნაღდათ რო კეთდება, მადლობთ. მადლობა ზარეს ჩემო ბატონო. რა შეგასწრებთ ამ მსმენელებს არ გინდა რომ რომელმე ზარი დაწესებულა? მე პირველ რიგში ხალბატონს ვეთყვი და კიდევ ერთხელ მომეცემა მის შესაძლებლობა რომ ვამცნო ჩვენ მსმენელებს რომ ხვალ ქალაქ თბილისის მუნიციპალიტეტის მერია აკეთებს ანგარიშს, ანუ საზოგადოებას წარუდგენს აი ამ ერთი წლის განმავლობაში სტიქიის სალიკვიდაციო ღონისძიებებზე რა გაკეთდა. ეს იქნება საკმაოდ ვრცელი ანგარიში და ნუ რა შეიძლება ეხა ბატონის რომ შემდგომ ბატონის კითხვას რომ რატომ ამას მე უპასუხებ თქვენ ნებართვით. კი, თან თქვენი ზონაა, ხო? კი, კი. ჩვენ ვაკის რაიონში შედის. მერე თუ გააკეთეთ, რატომ არ გეუბნებით ბატონო და თქვენ რომ გეუბნებით და მაქსიმალურად თქვენთან ვართ, სულ წარმოძგენილია ეს ფაქტია, უკვე მერამდენე თორ თოთ ამერია თქვენ ეთერში, მაგრამ სამწუხაროდ რიგი ტელევიზიებისა, ესე ვთქვათ, სახელებს არ დავასახელებთ, არ ინტერესდებიან ესეთი საკითხებით და ხდება ესეთი ფაქტი, რომ საზოგადოების ყურამდე არ მიდის ეს გაკეთებული, თუმცა ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ და ბოლომდე ვეცდებით, რომ რაც შეიძლება მეტი კარგი პროექტი განხორციელოთ და ჩვენი დემოკრატიის ხარისხი ისე აიწევს, რომ ტელევიზიები ერთდღესაც დაინტერესდებიან კარგი გაკეთებული საქმეებით. პირდაპირ გეუბნებით, რომ არის დაინტერესებული ესაა სულძე და ნეგატიურის გაშუქებაზე. იმიტომ რომ პირადად მე მქონია რამდენიმე შემთხვევა, როდესაც გაგვიზამნია სხვადასხვა ტელევიზიებში კარგი კეთილი საქმის გაკეთებას, როცა ვაორგანიზებთ და ვიწყებთ, და მას არ ქონია გამოხმაურება, მაგრამ როგორც კი ნეგატივს გაიგებენ, აკეთებენ აქცენტს სულ ამაზე და მე ვფიქრობ საზოგადოებას დღეისთვის რა თქმა უნდა ისიც უნდა იცოდეს ის ნეგატიური, რაც ხდება რეალურად, მაგრამ აუცილებელია რაც რეალურად კეთდება, ისიც იცოდეს საზოგადოებას და იყოს სიმართლეში და არა მიკერძოებულ, ესე ვთქვათ, ტელევიზიების პურებაში. ბატონო, და მე აქვე შემთხვევით ვისარგებლებ და ამ ბოლო ორი ზარის ავტორს მინდა მადლობა უთხრა ასეთი პოზიტივის შემოტანისთვის. ზოგადად აბსოლუტურად გეთანხმები თქვენს და ამ ზარების ავტორებსაც ვეთანხმები, რომ გვაკლია ჩვენს ეთერებსაც, აკლია და ჩვენს პრესას აკლია პოზიტივი, იმის მიუხედავად რომ გაკეთებით საკმაოდ ბევრი რამ კეთდება. ცოტა მოგძალებულად და მორდებულად რომ თქვათ, აი ასეთი შეფასებისთვის ბოდიშიც კი უნდა მოვიხადო, საკმაოდ ბევრი კი არა, მართლა ძალიან ბევრი რამ კეთდება, ოღონდ ეს ისე მოდით თქვათ, ისიც გამოვიყენოთ ეს ტერმინი, არ პიარდება. ინფორმაციაც კი, აი სულ ახლახანს რომ გაიხსნა რამდენიმე მონაკვეთი, ორი დიდი მონაკვეთი გაიხსნა ჩვენს დიდ ტრასაზე და ის ორი ოდეს იყვით ითქვა, რამდენმე კილომეტრიანი გაიხსნა, სად გაიხსნა და ასე ჩაიარა. იქ არც არავის მეუტანია, მაგიდები, არც მინისტრები დაუსვავს იქ და იქიდან ეს რაღაც PR კამპანია არ ჩატარებულა, მაგრამ საქმე ნამდვილად გაკეთდა და ვიცით და არ შეიძლება ამ შემთხვევაში ამ ორ მსმენელს იმიტომ ვახსენებ, რომ ოდესაც ადამიანები ხედავენ და მადლიერებას გამოხატავენ, ნამდვილად დასაფასებელია ეს. მადლობა თქვენ, ჩვენ უძრფასო რადიო მსმენელებო, ასეთი პოზიტივი შემოტანისთვის ჩვენს გადაცემაში. დრო თანთან გვეწურება, დაახლოებით 5:25 რჩება უკვე სტუმრების საყურადღებოდ ვამბობ და აი რას ვაკეთებთ კიდევ ამასთან დაკავშირებით რა ხდება, გარდა იმისა რომ ესეც ძალიან სერიოზული რამაა ბატონო კარლო, რომ ხვალ გაქვთ ესე გამჩად გატარებული ღონისძიებების თქვენი პრეზენტაცია, ხო? კი, ვინ შეიძლება რომ როგორ ამას მარკეტ ანგარის? აჰა. ამ ანგარის წარადგენს მერია, შესაბამისი სამსახურები და ეს ანგარიში იქნება პირველ რიგში საზოგადოების მიმართ, ეს ანგარიში იქნება დონორი ორგანიზაციების მიმართ, ეს ანგარიში იქნება სხვა სახელმწიფო სტრუქტურების მიმართ და რა თქმა უნდა ყველა დაინტერესებული ადამიანი შეუძლია მოვიდეს და მოისმინოს ეს ანგარიში და ჩვენ ამ ანგარიშს აუცილებლად გამოვაქვეყნებთ და ნებისმიერ ადამიანს ექნება შესაძლებლობა თუ თავისი წვლილი რაც მას შეიტანა, თუ როგორ მიემართა და როგორ მოხდა სწორედ ამ ყველაფრის უზრუნველყოფა. ამიტომ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს შრომა, რომლის გაწევაც მოხდა, ეს გვერდში დგომა ამას უკვე არჩეულია და ჩვენ გვაქვს შედეგი
და მე ამის თქმისგან თავს არ შევიკავებ, გვაქვს შედეგი, რომ იქ მაცხოვრებელ ოჯახებს დღეს აქვთ მეტნაკლებად გაუმჯობესებული პირობები და ისინი უკეთეს გარემოში ცხოვრობენ. ამის შესაძლებლობა მათ მიეცათ და ამის შესაძლებლობა ჩვენ მათ მივეცით. ბატონო კარლო, მართლაც შეიძლება ბატონო დარი პირველი წუთებიდან არ იყო ჩართული ამ ღონისძიებებში, მაგრამ თავიდან ბოლომდე რომ მონაწილეობდა და ვიცით ეგ, ბატონო დარ, მე მინდა ასეთი კითხვა დაგესვათ. თუ გნებავთ რაღაც ჟურნალისტურ ახირებაში ჩამიტვალეთ. იყო ჩართული ბატონო, იმიტომ რომ ეს გამგებლობამდე იყო საკმაოდ ის გამგებელი არ იყო მაშინ. კი ბატონო. უბრალოდ ასეთი კითხვა მინდა დაგესვათ. აი ამ ფონზე ამის უარყოფა არ შეიძლება, რომ მართლა ძალიან ბევრი და პრაქტიკულად რაც უნდა გააკეთებინათ, ყველაფერი გააკეთეთ. რამეზე ხომ არ წდებათ გული, გარდა ნუ დაუშვათ ის ადამიანები რომ დავკარგეთ და ასეთი სერიოზული ტრავმა რო გადაიტანა ოჯახებმაც და გამომდინე რაკეთამ თელმა ქალაქმა, თელმა ქვეყანამ, ეს გასაგებია. აი თვითონ თქვენ საქმიანობაში რამეზე ხომ არ წდებათ გული, რამე ვერ გააკეთეთ ისე როგორც გინდოდათ? თქვენის ნებართვით უპასუხებ. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ყველაზე მნიშვნელოვანი, რაზეც გული გწდება, ეს არის ის ადამიანები, რომლებიც სამწუხაროდ დღეს ჩვენთან ერთად აღარ არიან და ვერ შევძლებთ გადარჩენა. ეს რა თქმა უნდა ცალსახა. მეორე, რა თქმა უნდა, ამ ცხოვრებაში ხა ადამიანი არ არსებობს რომ იყოს 100%-იანი და ყველაფერს უშეშთომოდ აკეთებდეს. თუმცა ჩვენ ვცდილობთ რომ ჩვენი შესაძლებლობების მაქსიმუმი გამოვიყენოთ 24 საათის განმავლობაში. სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, თითეული სამსახური, თითეული გამგეობა, რომელსაც სტიქიის ღონისძიებების ესე ვთქვათ სალიკვიდაციო სამუშაოები კონდა დავალებული და უნდა განხორციელებინა. ყველა თანამშრომელი ჩართული იყო ამ საკითხში, დღესაც ჩართულია. მაქსიმალურად ვცდილობთ, მიუხედავად იმისა, რომ თქვენ იცით, დაახლოებით 240 დაზარალებულია და თქვენ იცით, რომ გამგეობას და ქონების მართვის სააგენტოს და სხვა სამსახურებს თავისი ისედაც ძალიან ბევრი საქმე აქვს, რაც მანამდე ქონდა და რაც მერე ექნებათ. მიუხედავად ამ ყველაფრისა, მე მინდა აქ შემთხვევით ვისარგებლოთ და ჩვენს თითოეულ თანამშრომელს მადლობა გადაუხადო იმ არაერთი გათენებული ღამისთვის, იმ არაერთი მნიშვნელოვანი გაკეთებული საქმისთვის. თან ყველაზე ცუდი ფაქტი ის არის ჩემთვის, როგორც ჩვეულებრივი პიროვნებისთვის, ან ჩვეულებრივი მოქალაქისთვის, რომ სამწუხაროდ ძალიან ბევრი შეურაცხყოფაც მოდიოდა და ამასაც იტანდნენ ისინი და როგორც საჯარო მოხელეები თმენის ვალდებულებას, რა თქმა უნდა, იყენებდნენ და ამ ყველაფრისა, მიუხედავად ამ ყველაფრისა, ყველაფერს აკეთებდნენ და გააკეთებენ კონკრეტულად ამ საქმის ბოლომდე მიყვანისათვის და არა მარტო ამისათვის. თუ რაიმე დღეისთვის, ეხლა მე წერანაც ვახსენე, რომ არის რამდენიმე ოჯახი, რომელსაც დავა აქვს ერთმანეთში და შესაბამისად დღეს ვერ შევძელით დღემდე მათი კონკრეტულად დახმარება, არის რამდენიმე ოჯახი, რომელიც იყო მეორე კატეგორია დაუკანონებელი, ამაზეც უკვე ვახსენე და თუ გვისმენენ ისინი დღეს შეუძლიათ რომ მოვიდნენ გამგეობაში და დეტალურად აუხსნით თუ რა ღონისძიებებს გეგმავთ მათ დასახმარებლად და ასე შემდეგ. ვცდილობთ რომ მაქსიმალურად ყველანაირი ძალები გამოვიყენოთ იმისათვის რომ თითეული მოქალაქე, თითეული ინდივიდი იყოს დაკმაყოფილებული და შესაბამისად ჩვენს უკვე აღარ ქონდეს პრეტენზიები ჩვენ თავთან. ბატონ კარლო, რას გიპასუხებს ამ კითხვას? რამეთ თუ ხარ თუ გმაყოფილი? მე ისწრა ისეთი კითხვა, რაღაც ამაზე პასუხის გაცემა მწრთულია, მაგრამ ერთია რომ აი რაც ნოდარმა აღნიშნა, მე არ მინდა რომ თქვა რომ ამ ჩვენმა შრომამდე ენერგიის დახარჯვამ რაღაცა უკოლოდ ჩაიარა, თუმცა არიან ადამიანები რომლებიც ამ ყველაფერს მაინც ნეგატიურად უყურებენ, რაღაც სხვა კუთხით უყურებენ, მაგრამ მე მაგ ადამიანებსაც მოუხდი მადლობას იმ მოთმინებისთვის, იმ ნებისყოფისთვის და იმ გვერდში დგომისთვის. რადგან ახლა ჩვენ ვასრულებთ, მე მინდა რომ კიდევ ერთხელ მუნიციპალიტეტის სახელით, ქალაქის მუნიციპალიტეტის სახელით მადლობა მოუხადო ყველა იმ ადამიანს, რომელიც ჩართული იყო ამ სალიკვიდაციო ღონისძიებებში. აბსოლუტურად ყველა ადამიანს, დაწყებული იმ სტუდენტებს, რომლებიც აი ისე მოვიდნენ გვერდში, დავიდნენ, დამთავრებული იმ კომპანიებს, რომლებმაც სურვილი გამოთქვეს, რიგ შემთხვევაში ბინებით დაიხმარნენ ამ ხალხს, რიგ შემთხვევაში ფულადი შემონატანი გააკეთეს. ამიტომ აი აბსოლუტურად ყველას მინდა რომ გადაუხადოთ მადლობა და მოქალაქეებმა უნდა იცოდნენ რომ ეს მოხდა ამ ყველაფერს ჩვენ ძლიერ სწორედ იმ ერთიანობით
და იმ განწყობით რა განწყობაც იყო ამ ერთ წლის განმავლობაში ჩვენს ქვეყანაში. დიდი მადლობა მინდა გითხრათ თქვენ მობრძანებისთვის. წარმატებები გისურვოთ. შევახსენებ ჩვენს რადიო მსმენელებს, ბატონი კარლო ლაფერაძე, თბილისის მერის, ქონების მართვის სააგენტოს უფროსი და ბატონი ნოდარ ტურძილაძე, ვაკის რაიონის გამგებელი, იყვნენ ჩვენი სტუდიის სტუმრები. ვსაუბრობდით 13 ივნისის სტიქის შედეგების ლიკვიდაციაზე და მე მინდა თქვენთან ერთად უკვე სტუმრებო მადლობა უთხრა ჩვენ მსმენელებს, რომლებიც ჩაგვერთდნენ ძალიან საინტერესოდ. ყველას დიდი მადლობა ჩვენ ძირფასო რადიო მსმენელებო. გადაცემაზე მუშაობდით ნათი არველაძე, ლელა ვაშაკიძე, ია ჭელიძე და გიორგი ჩოკოშვილი. გემშვიდობებით საუკეთესო სურვილებით. ხვალ გაიღება თქვენთვის ღია სტუდია. ხვალამდე. ნახვამდე. Студия.